Ես
kemi kompetenții pentru și am dus cineva kemi kompetenții pentru și am dus cineva mai multe lucruri am făcut și არის შესაბამისი რეგულაციები და რეკომენდაციები, რისიდანაც საავადმყოფო რამდენად კონტროლდება ეს უსაფრთხოების ნორმები და ასევე ხომ არ ფიქრობთ რომ საჭირო იქნება უფრო განკაცრება კონტროლის? კონტროლი კაცია მინდა გითხრათ მონიტორინგზე დადის არამხოლოდ რესურს ცენტრი, არამედ დადის სამინისტროს მობილური ჯგუფი სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. Ჩვენი რესტორნები და დირექციები სკოლის საკმაოდ მობილიზებულები არიან იმისთვის, რომ ეს რეგულაციები მკაცრად დაეცვან. დამეწმუნეთ, რომ არც ერთი მოსწავლე არ შედის სკოლაში თერმოსკრინინგის გარეშე ხელებით, სადეზინფექციო სითხის დამუშავების გარეშე. ყველა სკოლაში აბსოლუტურად არის წყალი და გამდინარე წყალი და საპონი, მშრალი საპონი. Ხელის დაბანებისთვის ყველა სკოლას აქვს თავდაპირველი ნორმები, რაოდენობით უკვე რაიმე რეგულაცია დაგვიწესდა, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა რეგულაცია დავიცვათ ზედმიწევნით. Ნუ დისტანცია პირდაპირ ისე დაცული, როგორც საჭიროა, ეს გარეთაც ასიათებს ბაზრობაში და მოსწავლეებს არა სასვენებით, რომ ჭირს რასაკვირველია ამ დისტანციის განკონტროლება, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ბავშვები პასუხისმგებლობის ეკიდებიან ყოველ შემთხვევაში ამ რეგულაციებს და ცდილობენ უკვე ამ დისტანციის დაცვა მათ შორის დასვენების პერიოდში. Კიდევ მეორე დეზო ბარიერი ყველა სკოლაშია, სანიტარიერები აქვს, თუმცა ყველა სკოლას აქვს დიდი რაოდენობით ან რაოდენობით რაც საჭიროა. Pentru că ardei al ușis când scolul direcția s-au regulat scolul direcția s-au regulat ce vidarea. Resurse de educație, madame, se află în țară, ce în jurul se sicne bine, nu stau le bine, șoble, bine, să stau de ce se vede bine, nu știu le bine. Ai câteva tocmai recomandări? Sahadelo situația romară, se pide în ordine, în fața trezii, pe sali, în sahada, mingea, vizita, ce în situație, în șoroba, acolo, acolo, რომ დაიცვათ რეკომენდაციები, განსაკუთრებით პირბადი სტარების კენ მოუწოდებენ ადამიანებს, ვინც ცოტა არასერიოზულად ეკიდება ამ ამბავს და პირბადი სწორად ხმარების წესი დაიცვან. ამაზე ჰქონდა მე დირექტორებთან საუბარი სხვათა შორის, რომ სხვიზე ჩამოწეული პირბადე არ არის პირბადი სტარების წესის დაცვა თავისთავად და ყველა პედაგოგმა ეს წესი უნდა დაიცვას. Არახელოს პედაგოგებმა მშობლებს რამდენიმე სკოლაში პრეტენზია გაუჩნდათ პირველ კლასელების მშობლებს, განსაკუთრებით ატომა უშობდეთ სკოლის შენობაში და ასე შემდეგ. ეს ხდება თქვენი შვილების და თქვენი უსაფრთხოებისთვის, მინდა გითხრათ ამ მშობლებს მიმართავ და ძალიან ხოთ ჩააყენოთ სკოლის დირექციას უფასო მდგომარეობაში, სკოლის შენობაში შესვლა გარეშე პირებისა არ არის მიდან შეწონილი, თუ არ არის გამომავალი სიტუაცია. მოვევიდოთ ზედმეტ კონტაქტებს, დაუცვათ სოციალური დისტანცია, ჩახუტების და გადაკოცნის გარეშეც შეიძლება თბილი მოკითხვა და თბილი ურთიერთობები დამიჯეროთ.
მადლობა კალბეტონა ნარო მიყავი ჩვენი სტუმარი მაქვს ერთი შეიძლება ამ პოზიციაში მოხდეს აქ ვისარგებლად თქვენი ეთერში და ის რაც რესურსების ისე ფუკვებითაც გავავრცელე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ საგანმანათლებლო რესურს ცენტრი დისტანციური მუშაობის რეჟიმია მხოლოდ აუცილებელი საჭიროებიდან გამომდინარე მივდივართ სამსახურში ციგნეს ბუნებრივია სხვანაირად ვერ გავცემთ ანუდესაც ბუქების გადაცემის პროცესია და ასე შემდეგ ანუ ასეთ დროს თავისთავად მათ სამსახურში არიან ჩემი თანამშრომლები სამსახურში მაგრამ მოქალაქეებს რიგით მოქალაქეებს იქნებიან ეს მშობლები მოსწავლეები თუ მასწავლებლები ხო, რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ რესურსებში მოსვლისგან, ეს განცხადება კარგიც არ გამოკლოს. ჩვენ გვაქვს ჩვენი მოქმედი ელექტრონული ფოსტა, სადაც შეუძლიათ ნებისმიერ კითხვა მოგწეროთ, ნებისმიერი განცხადება გამოაგზავნოთ, იქნება ეს გამოცდების ეროვნულ ცენტრში გადასაცავი განცხადება თუ სხვა ნებისმიერი სახის განცხადება და მას ოფიციალურად მსვლელობა მიეცემა. ასე რომ ხოლმე რომ მაქსიმალურად შეგვიძლიათ რესურსებში ვიზიტებთ. მადლობა კალბეტონებმა ჩართვისათვის მაყურებელ შევახსენებ, რომ გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი ნანა ტერმაკოდაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ეგ კი განაგრძობს სპეციალურ საინფორმაციო გამოშვებას დღეს სხვა მნიშვნელოვანი ახალი ამბები.